მოგესალმებით ბავშვებო. კვლავ ჩავატაროთ მათემატიკის გაკვეთილი. და მოდი დღეს გავეცნოთ ჯადოსნურ სამკუთხედს. თქვენ წინაშია ჯადოსნური სამკუთხედი. რა გვევალება? პირველ რიგში გვევალება ის, რომ კარგად უნდა დავაკვირდეთ ნახატს და მივხვდეთ, რა უნდა გავაკეთოთ. დიახ, რა თქმა უნდა, მართალი ხარ, უნდა შევავსოთ ცარიერი ადგილები. მაგრამ გვაქვს ორი განსხვავებული სამკუთხედი. პირველ სამკუთხედში განყოფილებები შევსებულია, ნახეთ? სამად არის გაყოფილი სამკუთხედი და სამივე განყოფილებაში ჩაწერილია ციფრები. თუ ამ მარჯვენა მხარეს დავაკვირდებით, ადვილი მისახვედრია, რომ აი ამ ცისფერ ვარათებზეც რიცხვები უნდა განთავსდეს, ხო? აი როგორც აქ მაგალითად. მაგრამ ნახეთ, აი აქ მარჯვენა სამკუთხედში, მეორეში, პირიქით, შიგნით არის ჩასაწერი საჭირო ციფრი. ორი შიგნით არის ჩასაწერი, ერთი გარეთ. აი ასე ხო მთლიანობაში ჩვენ დავინახეთ რა გვევალება. პირველ სამკუთხედში გარედან არის ჩასაწერი რიცხვები, ხოლო მეორე სამკუთხედი განსხვავებულია. რას ნიშნავს კითხვის ნიშანი? ანუ გვეკითხება, ასე ვთქვათ, სამკუთხედი, აბა აქ გამოიცანი რა რიცხვი უნდა ეწეროს? ან აქ რა უნდა ეწეროს? და ერთიც გარეთ ყოფილა ჩასაწერი. მოდით ახლა ჩვენ სათითაოდ განვიხილოთ. ჯერ პირველი ჯადოსნური სამკუთხედის დავალება გამოვიცნოთ, შემდეგ კი მეორე ჯადოსნური სამკუთხედის. აბა, მუშაობთ ერთად, მეც თქვენთან ერთად. მას შევთანხმდით, მუშაობთ ერთად. ჩვენ უნდა დავაკვირდეთ სამკუთხედს და გავიხსენოთ აქვე, რომ სამკუთხედს აქვს სამი გვერდი, 1, 2, 3. ერთი გვერდი, ესეც მეორე გვერდი და მესამე გვერდი. მოდი დავიწყოთ აი ამ გვერდით. შეიძლება ზოგჯერ შეგვხვდეს სიტყვა მდგენი, ერთი და იგივეა. აი ამ ხაზზე, ამ გვერდზე, ამ მდგენზე რა რიცხვებია განლაგებული? 10 და 6. 10 და 6. შესაბამისად, ჩვენ ამ ორი რიცხვის ჯამი უნდა ჩავწეროთ აი ამ ბარათზე. რამდენია 10 მივუმატოთ 6? მართალია, 10-სა და 6-ის ჯამი გვაძლევს 16-ს და ამ ბარათზე წერთ 16-ს. ახლა დავაკვირდეთ შემდეგ გვერდს, სადაც განლაგებულია რიცხვები 6 და 7. მოდით ახლა 7-ს მივუმატოთ 6. ჯერ 7 შევავსოთ 10-მდე, ამიტომ 6-დან ვიღებთ 3-ს. 6-მა 3 მისცა 7-ს, ასე ვთქვათ, ხო? 7 და 3 10-ია
დარჩა მისამატებელი 3. 10 და 3 13. მაშ 7-ს მივუმატოთ 6 ტოლია 13-ის და დავწეროთ 13. ესეც 13. და ახლა დაგვრჩა, აი ეს გვერდი დაგვრჩა ქვედა. რამდენია 10-ს მივუმატოთ 7? შენ თუ 17-ს ამბობ, რა თქმა უნდა, მართალია, ესეც 17. მე მგონი არ იყო ძნელი. ახლა საყურადღებოა, ცოტა განსხვავებულია მეორე სამკუთხედი. ნახეთ? აქ მოცემული გვაქვს რიცხვები გარეთ. ბარათებზე დატანილია რიცხვები 10, 12. დავაკვირდეთ ამ ბარათს, აწერია 12. ახლა ამ ბარათს დავაკვირდეთ 10. მაშა სადამე აქ ისეთი რიცხვები უნდა ჩაიწეროს კითხვის ნიშნების ადგილზე, რომ მივიღოთ 10. ჩვენ თუ კარგად დავაკვირდებით, აი აქ უფრო ადვილი გამოსაცნობია. აქ მხოლოდ ერთი რიცხვი გვაქვს გამოსაცნობი. და ზუსტად გამოვიცნობ, რაც მჭირდება. რადგანაც ამ ბარათზე 12-ია დატანილი, 10 უკვე გვაქვს. მაშ სამკუთხედში, აი ამ კუთხეში რა უნდა ჩაიწეროს? რომ მივიღოთ 12. ნახეთ, ერთი შესაკრები რიცხვი გვაქვს, მეორე არ გვაქვს. ხოლო ამ ბარათის შემთხვევაში არც ერთი არ გვაქვს, არც პირველი შესაკრები, არც მეორე შესაკრები. ხო? არც პირველი, არც მეორე. სულ ერთია, რომელს ვიტყვი პირველს. ზედას თუ ქვედას ამ შემთხვევაში, ამას მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა, ხო? აი აქ ვერ ჩავწერ რიცხვს, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი შესაკრები მაქვს, მეორე არა. ერთი რიცხვი გვაქვს. ჩვენ ხომ ორი რიცხვი გვჭირდება ხაზზე, რომ მათი ჯამი გავიგოთ. როგორ გავიგებ ჯამს თუ მხოლოდ ერთი შესაკრები ვიცი? ანუ როგორ გამოვიცნო ახლა აქ მე რა ჩავწერო? ამიტომ სადაც საშუალება მეძლევა, რომ შევავსო ჩასაწერი რიცხვი, სადაც უნდა ჩაიწეროს. მოდი იმ გვერდით დავიწყოთ და ესეთი გვერდი არის აი ეს ხაზი. აქ ორი რიცხვი მაქვს მოცემული, ჯამი და ერთ-ერთი შესაკრები. ნახეთ, 10 და 12 მაქვს. აი ამ ნაწილში რა მაქვს? მხოლოდ ერთი რიცხვი მაქვს, მხოლოდ ჯამი. 10 შეიძლება ბევრი ვარიანტი ჩაიწეროს, 8 და 2, 9 და 1, 9 და 1. მე რო აქედან დავიწყო და თუნდაც 5 და 5 ჩავწერო, გამოდის რომ აქ თუ 5 ჩაიწერება, 5 და 10, 12-ია? რა თქმა უნდა, არ იქნება სწორი. ამიტომ დავიწყოთ აი ამ ხაზის შევსებით. მაშ უნდა მივიღოთ 12. 10-ს უნდა მივუმატოთ 2. დიახ, აქ ჩაიწერება 2. ჩავწეროთ 2. ათი და 2, 12. ნახე? აი აქ უკვე ორი რიცხვი გაჩნდა ამ ნაწილში. აი ამ ნაწილში, ნახე? აი აქ. 10 მაქვს, 2 და 1-იც გამოსაცნობი რიცხვი. რას უნდა დავუმატო 2, რომ მივიღო რიცხვი 8? 10. რას დავუმატო 2, რომ მივიღო 10? რა თქმა უნდა დავუმატოთ 8-ს და აქ ვწერთ 8-ს. აი 8-ს მივუმატოთ 2,
ტოლია 10-ის. რვა და 2 10-ია. იზღა დაგვრჩენია, აქ შევკრიბოთ 10 და 8 და ჩავწეროთ 18. 1 და ესეც 8. აი, ასე აეწყო ჯადოსნური სამკუთხედი. ახლა კი პატარა დავალება თქვენთვის, რომელსაც სახლში გააკეთებთ. დავხაზოთ სამკუთხედი. ხო? აი ასე. შევაერთოთ. ასე. სადღაც შუა წერტილი მოვნიშნოთ და აი ასე გავაკეთოთ. ერთი ხაზი, მეორე ხაზი. შეგიძლია ვიდეოს ამ ნაწილს რამდენჯერმე უყურო და კიდევ უფრო კარგად გაერკვეთო, როგორ დავხაზოთ ჯადოსნური სამკუთხედი. შემდეგ აი ეს ხაზიც ასე დავუშვათ. თქვენი სურვილით შეგიძლიათ გარეთ ჩაწეროთ რა რიცხვიც გსურთ. მოდი დღეისთვის ეს დავალება იყოს გასაკეთებელი. გამეხარდება თუ შეძლებ შენ რვეულში დახაზვას. თუ გაგიჭირდება, დედიკო დაიხმარე. უფროსი დაიხმარე მოკლედ. ვით შეძლებთ შენ დახმარებას. და კითხვის ნიშნები გადააკეთე რიცხვებად. რა თქმა უნდა, ჩასვი საჭირო ციფრები. აბა მომავალ შეხვედრამდე.